утгыг түүний цагийг магистратурын спецэс орох гэдэг. Ийм тухайн эсвэл цаамаа тэрхүү. Вирус тухайн хүмүүс гэдэг нь маа ачаа гогтам таарын бүрэн ба өнөөдөр чухал ачаа сүмэрс программе а дахтын төрийг бүрэн ба прес. Амтос төрөл үзсээ шийдэм ба шийдэв юм биш та рефлексийн мазатура ихо амцэвш. Арис тухайн эс инвестиция тухайн ганахот зэрэг татгүй маужах юм ганахот зэрэг. Нөгөө финанс үйлс дройти гамтри. Ромели шебек та. А ра исцаулет, то исцаулет из рогорунда исцаулет. А чё шебек цадет исцаулет на ткоен, то есть рогорунда шеикс, вот самка вот ткоен знашему, тага чаримет, анкеси. Сунцер и эти сам, санкеси, хелши, тезис чара дифуэнсия. И ведь я андрос ткоен гамогат гебат израц виемен чуэнта, а тэнс карьераш тэн карьера кехла ицхаба а мне мисурები რომ ჩვენთან გაკარებული დრო და მიღებული ცოდნა ყოფილიყოს თუნთვის ტრამპი შემდგომში а და არ უნდა დამოვიწყდეს ის რომ ასევე ეს არის თქვენი მშობლების და ოჯახის წევრი და სამსახურები ვიცებთ ის ასე მოდიშიხტი იქნებ თქვენ გამოფინანსურად ცეხლის შემდგომი პირობები. Რომ არ მათი თანადგომა უბრალოდ ეს აკამიკე მოდით ორივე. ეხლა კი როგორც უბრალოდ სკოლას მინარას, როგორც თავისუფალ უნივერსიტეტის და აგრარული უნივერსიტეტის პროექტორს არ შემიძლია არ ახსენო დღეს ამ დღეს ასე საინტერესო ცვლილებები რაც ხდება ჩვენთან უნივერსიტეტში. Პირველ რიგში ის უნდა თქვა, რომ 2013 წლიდან ჩვენ სასწავლო სოციოლოგიის ფაკულტეტის შემთხვევაში ჩვენ თავისუფალ უნივერსიტეტი ვიმყოფებით დიდი საუნივერსიტეტო კამპუსში და იქ განვაგრძობთ მოღვაწეობას. ჩვენ დავაარსეთ ასევე ეს ძალიან ცოტა სიახლეა ვიზუალური ხელოვნებისა და დიზაინის სკოლას და სექტემბერში მივიღებთ უკვე სულ ახალი მიმართულების სტუდენტებს. ჩვენთან საქმიანობს ბიზნესის სამართლის ეროვნული ცენტრი, სამართლის კლინიკები, რომლებიც წელს მოემსახურებენ 100-ზე მეტ მოქალაქეს. და ამ მომსახურებაში მიიღეს მონაწილეობა ჩვენმა სტუდენტებმა, სამართლის სკოლის სტუდენტებმა, აცეკონის დაწყებით. ეხლა თუ სიტყვით მომართავთ თქვენ თავისუფალ უნივერსიტეტის კანცლერ ბატონ ბატონიშვილს. დიდი მადლობა ქალბატონ მარინა, მე ძალიან მოკლე ვიქნები. Вот там შესაძლებლობას გამოვიყენებ, რომ მოგილოცოთ. ძალიან შურს თქვენი და იმედია, რომ ეს წლები, რომელიც თქვენ თავისუფალ უნივერსიტეტში გაატარეთ, იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენ ცხოვრებაში. ალბათ, ბევრჯერ დადგება თქვენ ცხოვრებაში მომენტი, როდესაც შეეცდებით, რომ შეაფასოთ ეს წლები და ალბათ სიტუაციების მიხედვით ეს შეფასება სხვადასხვაგვარი იქნება. მე პირადი მაგალითით გეუბნებით, ყოველ ახალ ეტაპზე ჩემი ცხოვრების სხვანაირად უყურებ იმას, თუ ვერ ამივიღე ჩემი ალმა მატერიდან და მე ჯერა და სურს, რომ ეს შეფასება ყოველთვის იყოს პოზიტიური. წარმატება მინდა გისურვოთ. მეორე რაც მინდა, რისთვისაც ეს ტრიბუნა მინდა გამოვიყენო, რომ მოგილოცოთ ყველა იმ ადამიანის სახელით, რომელიც შეიძლება დღეს ამ ტრიბუნასთან ვერ მოხვდეს, მაგრამ ძალიან ბევრი რამ გააკეთა იმისათვის, რომ შესაძლოთ საუკეთესო შესაძლებლობა ქონოდათ სწავლის და ცოდნის მიღებით. იმ ყველა ადამიანის სახელით მინდა დაგიდასტუროთ, რომ ჩვენი გულშემატკივრები ვართ, ასეთებად დავრჩებით და მათ სახელით მინდა მოგილოცოთ. ძალიან დიდი მადლობა. მაქს პატრი მოიხმო ადამიანებს მომართავთ თქვენ იმ საზოგადოების იმ მხრიდან, სადაც თქვენ გადიხართ. ანუ ნახოთ ის რას გეტყვით. ბატონი ლადო გურგენიძე, ლიბერტი ბანკის გენერალური დირექტორი და საფაკულტეტო საბჭოს თავმჯდომარე. გამარჯობათ, მოგესალმებით.
კილოცავთ ამ შესანიშნავ დღეს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ არა მარტო, იმიტომ რომ 128 ახალგაზრდა გასალული პროფესიონალი არ არის სახუმარო რამ ჩვენ ხელა ქვეყნისთვის, ჩვენი ეკონომიკისთვის და დღეიდან თქვენ უკვე ფორმალურად დიპლომ გადაცემული უერთებით, ვთქვათ, ჩვენი მოსახლეობის ყველაზე პროდუქტიულ ფენას და ეს თემა მეგონი ყველას ერთად გვაქვს მოსალოცი, თუმცა პირველ რიგში რა თქმა უნდა თქვენ და თქვენს გულშემატკივრებს. თქვენი ცხოვრების ახალი ეტაპი იწყება და თქვენ გელით 50-60 და ვიმედოვნებ კიდევ მეტი პროფესიულად, პროდუქტიული და აქტიური წელი. და აი ამაზე მინდა რომ გთხოვოთ 1-2 წუთი დაფიქრება და უკეთ რომ დავინახოთ თუ რა სიგზე დროის მონაკვეთია თქვენს წინ, მოდით შევხედოთ თუ რა ცვლილებები განიცადა მსოფლიო ბოლო 50-60 წლის მანძილზე. ძალიან ბევრი ცვლილება და საკმაოდ არა ერთგვაროვანი პრინციპში. კი, ევროპამ განიცადა ომის შემდგომ აბსოლუტურის დიდი ეტაპი, შექმნა დოლარი, შექმნა სტაბილურობა, მაგრამ ბოლო ათწლეულებში თითქოს და მიივიწყა ის ფუნდამენტური პრინციპები, რამაც თავის დროზე ევროპამ დიდარი და ესეთი მიმზიდველი გახადა, რამაც ევროპა გახადა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იგივე დროის მონაკვეთში დაძლიეს სამხრეთში სეგრეგაცია, ადამიანის თვალზე გააფრინეს, დაამარცხეს ციმომში საბჭოთა კავშირი, ინოვაციების ისეთი ტალღა წარმოვიდა სილიკონ-ველიდან, რომელმაც ყოველი ჩვენგანის უკლებლი ცხოვრება ალბათ ბევრად უფრო ნაყოფიერი და საინტერესო გახადა, ხო, გულისხმობ ყველანაირ გაჯეტებს, ინტერნეტს და ასე შემდეგ. მაგრამ ამავდროულად დღეს ამერიკა ალბათ ბევრად უფრო რეგულირებული ეკონომიკა, ვიდრე ეს იყო რამდენიმე ათეული წლის წინ. ამავდროულად ამერიკა დღეს ისეთი საზოგადოებაა, რომელშიც სამწუხაროდ სულ უფრო და უფრო მძაფრადისთვის პოპულისტური კრიტიკა მდიდარი და წარმატებული ადამიანების. აი ყველა ეს ჭალებში ევროპული სენი თითქოს და აი ბოლო 15-20 წლის მანძილზე ერთბაშად შეეყარებინა ქვეყანას, რომელიც ყოველთვის იდგა თავისუფლების, კერძო მეწარმეობის და აი ამ რეგულირებების ფლაგმანად და მთავარ ჩირაღდან მთელ მსოფლიოში. ხო, დღესდღეობით ამერიკას აქვს ისეთი სახელმწიფო საპრესიო სისტემა, რომელიც აი თქვენივე ცხოვრების მანძილზე ნახავთ, რომ დაიგრევა, იმიტომ რომ შეუნარჩუნებადია იმ ტრენდებით და იმ გათვლებით, რაც კი არსებობს. საპრესოთ თქვენ თანატოლებს ამერიკაში, როდესაც ისინი ამთავრებენ კოლეჯს ან უნივერსიტეტს, ისეთი მაღალი სტუდენტური სესხები აქვს, რომელსაც შეიძლება მთელი ცხოვრება ვერ დაისტუმრებენ და შედეგად ამისა პირველად ჩრდილო ამერიკაში და ევროპაში თქვენი თანატოლების თაობა, იქაური არის პირველი ის თაობა, რომელიც ძალიან დიდი ალბათობით ვერ იცხოვრებს იმაზე უფრო კარგად, ვიდრე მათი მშობლები ცხოვრობენ. ხო, რატო ხდება ეს? ეს არ არის შემთხვევითი. ეს ყველაფერი მოიტანა ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში აი ამ მცოცავმა, თუ უკვე შეიძლება თავგამოყოფილმა, რაღაც სოციალ-დემოკრატიულ, მოწითალო, სოციალისტურმა ტენდენციებმა, რაც სამწუხაროდ ქვეყნის მსოფლიოში ბევრი. Ну, აღარ გავაზრებ ხო კი იმასაც ლაპარაკს, რომ 30-40 წლის წინ დაუშვათ რადიკალური ისლამი და ისლამური ტერორიზმი სერიოზულად არ განიხილებოდა ფაქტორად, მიუხედავად ეს გლობალურ ფაქტორად არსა. ცოტა გამიგზავნა ისტორიული ექსკურსი, მაგრამ ამით იმის თქმა მინდა, რომ ძალიან ბევრი რამე შეიცვლება თქვენი ცხოვრების მანძილზე, შემდეგი 50 თქვენთვის აქტიური წლის მანძილზე. და ეს ესე აქსიომატურად ედგვაროვნად უკეთესობისკენ მიმართული არ იქნება, თუ თქვენ და თქვენმა თანატოლებმა თქვენი ძალისხმევა, სული და გული არ ჩადეთ მათ შორის ამაში. თქვენზეა დამოკიდებული ეს თქვენი შვილიშვილები, როდესაც აი ანალოგიურად იჯდებიან სამე აუდიტორიაში და თავის დიპლომს მათ გადაცემენ, თუ როგორ მსოფლიოში ისხოვებენ ისინი. ეს არის ყოველ ჩვენგანზე, მაგრამ პირველ რიგში თქვენ თაობაზე უკვე დამოკიდებული. როდესაც მე ვამთავრები და ჩემი თაობა სწავლა-განათლებას, აქსიომატურად მიიჩნეოდა ფუკუიამას ცნობილი თეზისი ისტორიის დასასრულის იმისა, რომ ლიბერალურმა დემოკრატიამ საბოლოოდ და ცალსახად გაიმარჯვა მსოფლიოში. სამწუხაროდ ეს თლად მართალი არ აღმოჩნდა და როგორც მინიმუმ კი თავისუფალ სამართლებრივ დაამარცხა ციმომში კომუნიზმი, დაამარცხა საბჭოთა კავშირი, მაგრამ
როგორც მინიმუმ ახლა კიდე ერთ ძალიან სერიოზულ გამოწვევას უნდა გაუძლოს, ეს არის გამოწვევა ცეთრი არასე ჭალებში სახელმწიფო კაპიტალიზმისა და კორუმპირებული ავტორიტარიზმის გამოწვევა, როდესაც ხედავთ ჯერჯერობით როგორც მინიმუმ ანგარიში ჩემერაზეც აბაიმო. ხო და ის თეზისი რომ თქვა ჩინეთში და რუსეთში საშუალო კლასის მატერიალური კეთილდღეობის მატების ყალდაყვალ ლიბერალური დემოკრატიის ფასეულობები დამკვიდრდება და ასე შემდეგ, ეს თეზისი ჯერ თეზისად რჩება სამწუხაროდ. ხოლო ისეთი დემოკრატიული ქვეყნები, როგორიც არის ინდოეთი, მექსიკა, მაგალითად სამხრეთ აფრიკა, თურქეთი და ბევრი სხვა, თავისი პოტენციალი შეიძლება მიათეცსაც ვერავლენენ რიგი მიზეზების გამო, მაგრამ ეს მიზეზები სამწუხაროდ იგივეა დიაგნოსტიკურად, თქვა, რაც აი დღეს უქმნის პრობლემებს თავისუფალ სამყაროს და ყველაზე განვითარებულ ქვეყნებს. ჭარბი რეგულაციები, სახელმწიფოს ჭარბი ზომა, მისი ზეაქტიურობა, ჭარბი გადასახადები, აი ეს ტენდენს და შედეგად ამ ყველაფრისა მაღალი კორუფციის დონე და ასე შემდეგ. ეს არის ის პრობლემა, რომელიც სამწუხაროდ მთელი თქვენი ცხოვრების მანძილზე იარსებებს, თუ არა თქვენი თანატოლების და თქვენი თანამოქალაქეების აქტიური პოზიცია ყველგან, სადაც ეს არის შესაძლებელი. ხო, მინდა სწორად გავიგოთ, რომ მიუხედავად თავის ნაკლოვანებებისა, თავისუფალ სამყაროს ალტერნატივა არ აქვს, ეს არის ერთადერთი ცივილიზაციური არჩევანი, რა თქმა უნდა. და ჩვენ განსაკუთრებით შეიძლება ჩემი თაობა, მაგრამ შესამისად მომავალი თაობებიც მათ სამარადისო ბალში ვიქნებით ბერლინის კედლის დანგრევისათვის და საბჭოთა კავშირის დამარცხებისათვის. მაგრამ მოდით კარგად ერთი რამე დავიმახსოვროთ, რომ ბოლო 100 წლის მანძილზე თავისუფალ სამყაროში აი დემოკრატიის ხარისხი განუხრელოდ მატულობდა და იზრდებოდა, მაგრამ ამავდროულად ასევე განუხრელოდ იზრდებოდა და აგრძელებს დას სახელმწიფოს როლი ეკონომიკაში, მისი კვადრატული ეკონომიკაში. ხოლო იქ, სადაც სახელმწიფოს როლი ეკონომიკაში იზრდება, აი ამის უპროპორციულად, ასე ვთქვათ, ცირდება თავისუფალ ადამიანთა თავისუფლების ხარისხი. ეს არის ის აქსიომა, რომელსაც დაგთხოვთ, რომ კარგად დაიმახსოვროთ და უკვე როგორც აღგვეყნის მოქალაქეებს, რომელსაც ყველა სტრეძალობას გისურვებთ, ერთი მინიმუმ 20 არჩევნებში მოგიწევთ მონაწილეობის მიღება და ხმის მიცემა, ხო? ამიტომ ჩემი რჩევაც და თხოვნაც იქნება, რომ ყოველჯერზე აი დაფიქრებული არჩევანი გააკეთოთ. ხო, იმის გათვალისწინებით, რომ ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, რომელიც პოპულიზმის პოზიციებიდან გამოვა, რომელიც ხაზინიდან, ანუ ისევ ჩვენგან აკრეფილი ფულიდან მის ხარჯზე მეც სიკეთეს პირდება ვიღაც აბსტრაქტულ მოსახლეობას და არაკონკრეტულ ადამიანებს, ვისაც თქვა ეს დახმარება ჭირდება. ხო, ის ძალა, რომელიც ზეაქტიურია ეკონომიკაში და რაღაც აღმშენებლობის სურვილს თქვა გთავაზობთ, ხო, და საკუთარი ზეაქტიურობის ფორმით და კერძო სექტორის ხარჯზე, როგორც ეს ყოველთვის ხდება. ხო, ის ძალა, რომელიც ისევე აი აბსტრაქტულ მოსახლეობას და თქვა ჭალებში ზურმის ლოზუნგით ამრავლებს რეგულაციებს. ხო, ესეთ შემთხვევაში ყოველთვის და გარდაუვალ ჩვენ მივალთ გადასახადების ზდასთან, რაც ასევე აქსიომატურად და გარდაუვალ ნიშნავს ყოველ ჩვენგანის თავისუფლების ხარისხის შეცირებას. მხოლოდ დემოკრატია, მხოლოდ ლიბერალური დემოკრატია ვერ იქნება გარანტი ერთ-ერთი ჩვენგანის მაქსიმალური პიროვნული თავისუფლების. ამას ასევე ჭირდება სახელმწიფოს ზომის, მისი კვადრატი წილის, მისი როლის ლიმიტირება, შემცირება მაქსიმალურად და შემდგომში კონტროლი. რაც თავისთავად პირველ რიგში მიიღწევა გადასახადების, რაც შეიძლება დაბალი და შესაბამისად რაც მაქსიმალურად სამართლიანი გარკვეთით. ეხლა ამაზე პასუხი შეიძლება ინდივიდუალური იყოს. შეიძლება თქვა, ვიღაცას მიაჩნდეს, რომ 10%-ია სამართლიანი. 15 ან 20, მაგრამ მე დაწონებული ვარ, რომ დღეს აქ არც ერთი ადამიანი არ ზის, ვის დაუშვათ 2050. 60%-იან განაკვეთებს მიიჩნევს სამართლიანად. შეგახსენებთ, რომ სულ რაღაც 30-35 წლის წინ მარგინალური განაკვეთები იგივე ბრიტანეთში, ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში 60-80-90%-იც კი იყო. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ არ შეიძლება მოხდება და დავიწყება არასდროს იმისა, რომ აქვს ნებისმიერ სახელმწიფოს ეს ტენდენცია და ეს თელსოფლიოში კარგად ჩანს,
აი განუხრელად გაზარდოს თავისი ზომა, განუხრელად გაზარდოს თავისი ხარჯები და ამას ჭირდება ყველასი და განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობის და განსაკუთრებით ამ ახალგაზრდა თაობის ყველაზე განსხვავებული ნაწილის აქტიური მოქალაქეობრივი პოზიცია ყოველთვის. დავის ესხები ვილტონ ფრიდმანს, რომელიც ამბობდა, ამბობდა დიდი ხნის წინ. და ეხლა რომ უყურებდეს ტრენდებს, ალბათ I'm in favor of cutting taxes under any circumstances and for any excuse, for any reason, whenever it's possible. The reason I am is because I believe the big problem is not taxes, the big problem is spending. The question is, how do you hold down the government spending? Government spending now amounts to close to 40% of the national income, and if you include the indirect spending, you get up to roughly half. The real danger we face is that number will creep up and up and up. And the only effective way, I think, to hold it down is to hold down the amount of income the government has. The way to do that is to cut taxes. ჩვენი გაცი იყო, ეს დიდი ხნის წინ დაწერილია მის მიერ და იმის მერე ეს ტრენდი მხოლოდ იზრდება. ანუ თქვენ გახართ თქვენი პროფესიული კარიერის დასაწყისში. შემდეგი 40-50 წლის მანძილზე გოთქვენ თქვენს პროფესიონალებში, თქვენ შრომაში, თქვენს გარჯაში, მაგრამ კუმულატიურად მიიღებთ ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრ ფულს ადეკვატურს თქვენი განათლებისა, თქვენი პროფესიონალიზმისა. დაფიქრდით იმაზე, თუ რა იქნებოდა ის მაქსიმალური სამართლიანი და უშუალოდ ნაწილი ამ თქვენი მთელი ცხოვრების, მომავალი ცხოვრების შემოსავლებისა, რაც სახელმწიფოს უნდა გააკეთოს. ნებისმიერ სახელმწიფოს. და რატომ და რაში? აი ეს ერთი რაღაც ძირითადი იდეა მინდა თქვენამდე მოვიტანო. იმიტომ რომ ცუდი იქნება, ძალიან ცუდი იქნება. ხო, თუ აქ და სხვაგანაც ისეთი ტენდენცია გაძლდება, აი რაღაც სოციალ-დემოკრატიული რომ საზოგადოების ყველაზე პროდუქტიული რომელსაც თუ დრეიდან თქვენს კი მიეკუთვნებით, ხო? და თქვენ სხვა თანატოლები ახალგაზრდა პროფესიონალები ანუ ყველაზე ძალიან, რომელიც აი ამ ყველაზე პროდუქტიული ნაწილის ხარჯზე და უშუალოდ ცდილობს რაღაც აბსტრაქტული და ყოველად არასაჭირო პროგრამების დაფინანსებას და მათ გაცვლას და ასე შემდეგ. ნუ ძალიან კარგი და სიმბოლური სახელი ქვია თქვენს უნივერსიტეტს. ხო, თავისუფლება ეს არის ჩემი აზრით, ნებისმიერ ენაზე და ნებისმიერ საზოგადოებაში ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვა, იმიტომ რომ ის აღწერს ადამიანთა იმ ბუნებრივ მდგომარეობას, რომელშიც ისინი უნდა იყვნენ. ხო, ასევე სიმბოლურად ცხადი არაშემთხვევითია, რომ აი საქართველოში სწორედ სახელმწიფოს როლის მაქსიმალურად შეკვეცა შემცირებაში და ასე შემდეგ. საქართველოს ისტორიაში ჩემი აზრით არავის გაუკეთებია უფრო მეტი, ვიდრე თქვენი უნივერსიტეტის დაფასებას, ხო? ბატონ კახას. მაგრამ ამ ყველაფერს თავისუფლებას, ადამიანის მაქსიმალურ თავისუფლებას ჭირდება ლამის ყოველდღიური ძალისმება, ხოლო შეკვეში ყოველი თავის ძალისმება. ეს არ გადმოდის მემკვიდრეობით. კიდევ დავესესხები ერთჩემს საბარო პიროვნებას, ამჯერად ტრეიგანს, რომელიც ამბობდა: "Freedom is never more than one generation away from extinction. We did not pass it on to our children in our bloodstream. It must be fought for, protected, and handed on for them to do the same. Or one day we will spend our sunset years telling our children and our children's children what it was once like when men were free." ძალიან ჭრიანი კაცი იყო რეიგანი. ძალიან სწორ რაღაცას ამბობდა. მე როცა თქვენი ასაკის ვიყავ და ვსწავლობდი ამერიკაში, მაშინ მსოფლიო ბევრად უფრო დიდი იყო, ვიდრე არის ახლა. რას გულისხმობ ამაში, ხო? მაშინ იქიდან თბილისში დარეკვა თითქმის წარმოუდგენელი იყო. ერთი წუთი ვიდა $3 მეტი და ნუ ეს სტუდენტური ბიუჯეტი შეიძლება თვეში აი 7-10 წუთი მომეხერხებინათ მოთ მელაპარაკავ შოლებთან და უფრო ფართო კომუნიკაციაზე ნუ ლაპარაკი ზედმეტი იყო. ცხადია, ჯერ იმეილი არ არსებობდა და Skype და იმას თავი დავამით რა. ეხლა მსოფლიო ბევრად უფრო პატარა ჩალებში და ხელმისაწვდომი გახდა. და თქვენი აქტიური ცხოვრების მანძილზე ეს გლობალიზაციის პროცესი ძალიან კარგი, ძალიან სწორი, ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. კიდე უფრო ხელშესახებად გაამძაფრებს აი ამ მსოფლიოს ჭალებში დაპატარებას. ეს ძალიან კარგი რამე. აი მაგალითს გეთქვით, მე ახლა ოთხშაბათს ვიფრინავ ჯერ რუანდაში, აქედან თბილისიდან.
რუანდაში, მერე იქიდანვე გადავდივარ ბირმაში, იგი მიანმაში დღესდღეობით როგორც ვთქვი, ერთ დღეში ბრუნდები აქ. ხო, ანუ გასულ კვირას ველაპარაკეთ ჩემს ახალ პარტნიორს, რომელიც იყოს განაში იყო აფრიკაში და მოვილაპარაკეთ, რომ მის კოლუმბიურ ბიზნესს ბოგოტაში ჩავაკითხავდი რამდენიმე კვირაში. ამ წელს ჩემმა ერთ-ერთმა კომპანიამ, Smartex-მა, 4 საერთაშორისო ინვესტიცია განახორციელა. უკრაინაში, ბრიტანეთში, ამერიკაში და გერმანია, გერმანიაში. 10-ოდე წლის წინ, ვთქვათ, საქართველოს ნება ბიზნესების, საქართველოს ეკონომიკის, თუნდაც ადამიანების აღწორების, აი ესეთი გლობალური ჩართულობა, მსოფლიო ეკონომიკაში შეიძლება წარმოუდგენელი იყოს, შეიძლება ამაზე ოცნებაც კი ზედმეტი იყოს, მაგრამ ეს მოხდა ბევრი ფაქტორის გამო. და ეს მხოლოდ გაძლდება და მხოლოდ განზრახდება, რატომ? იმიტომ რომ ტექნოლოგიები ვიწყობს ხელს, იმიტომ რომ სულ უფრო და უფრო ხელმისაწვდომია და უშო ფრენავს მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებში, იმიტომ რომ თქვენ ხარ ბევრად უკეთ მომზადებული, ვიდრე ჩემი თაობის სტუდენტები იყვნენ იმისათვის, რომ გლობალურ კონკურენტულ ბაზარზე დაიმკვიდროთ თქვენი აპი. ხო, და ამის გათვალისწინებით და კიდევ იმის, რომ საქართველო მაინც პატარა ეკონომიკად დარჩება ყოველთვის, ხო, ჩემი რჩევა, რაც უფრო გლობალურად წარმართავ თქვენს პროფესიულ თუ კარიერულ წინსვლას, მით უფრო წარმატებულები იქნებით და შესაბამისად მით უფრო გამოადგებით თქვენს ქვეყანასაც. ხო, ნუ გასაგებია, რომ დასავლეთი, ჩრდილო ამერიკა, ევროპა, თავისუფალი სამყარო ფაქტობრივად ძალიან მიზიდველია შეიძლება კარიერის რაღაც ეტაპის იქ გასატარებლად, ხო, მეც ესე გამომივი და თითქმის 14 წელი ვიყავი. თუმცა ისიც გახსოვდეთ, რომ იქ ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპები ალბათ აღარასოდეს აღარ იქნება. ისევ და ისევ იმ პრობლემებიდან გამომდინარე, რასაც სპიჩის დასაწყისში ვისაუბრე. და ამიტომ ნუ დაივიწყეთ, რომ ჩვენს სამხრეთით არის აფრიკის, ანუ სამხრეთ-დასავლეთით ცოტა მაგარი ამშვენებელი მილიარდიანი კონტინენტი, რომ ჩვენს აღმოსავლეთით არის სამხრეთ-აღმოსავლეთი აზია, ასევე რამდენიმე მილიარდი მოსახლეობით. აი ეს ის რეგიონებია, სადაც ყველაზე დინამიური, ყველაზე საინტერესო პროცესები, ყველაზე სწრაფი ეკონომიკური და არის მოსალოდნელი შემდეგი აღწევლების ამ თქვენი ცხოვრების ყველაზე აქტიური ფაზის დროს. და რომ შეხედოთ ლუკას ანატლას, აი ამ რეგიონებში, ამ რეგიონებზე თვითონ ფოკუსისთვის და სამუშაოდ საქართველოს არც თუ ისე ცუდი გეოგრაფიული მდებარეობა აქვს. ხოლო სამშობლოს კი პირველ რიგში ემსახურათ იმით, რომ იყავით მაქსიმალურად თავისუფალი, თავისუფალი თქვენს არჩევაში, თავისუფალი იმაში, რომ შესაძლებლობის დაშვების არ შეგეშინოთ, თავისუფალი იმ ნიჰილიზმისა და ცინიზმისგან, რომელიც ჩემ, ანუ საბჭოთა კავშირში გასდილ ბოლო თაობას ალბათ დღემდე გამოყვა და ჩემ სამწუხაროდ ბოლომდე ალბათ ვერასდროს ჩვენისგან ვერ განთავისუფლებ. შეიქმნით ისეთი მომავალი, რომელსაც თქვენ ისურვებთ და რომელსაც იგზავნებთ. ნუ რამის დაემატებით, რომ ეს მომავალი თქვენ შეგეშინოს. არ შეგეშინდეთ შესაძლებლობის დაშვების და ექსპერიმენტის, განსაკუთრებით კი შემდეგი 15-20 წლის მანძილზე. კვირაში ერთხელ მაინც გაგვიძებისას გადაავლეთ თვალი იმ გეგმებს, რომელსაც თქვენ თავს დაუსახავთ შემდეგი 10, 15 ან 20 წლისათვის. და კითხეთ თქვენ თავს, რა შეგიძლიათ ამ კვირის მანძილზე გააკეთოთ ისეთი, რომელიც აი ამ წელვადიანი გეგმის, ვთქვათ, მიღწევასთან კიდევ უფრო გააღოთ. სხვა რამეზე კი ჯობია ნაკლები დრო დახარჯოთ. და დავასრულოთ კიდევ ერთი, ვთქვათ, ჩემი გეგმის, უინსტონ ჩერჩილის ყოფით, რომელიც მან წარმოთქვა ანალოგიურ ღონისძიებაზე 51 წელს Harrow School-ის graduation-ზე. Never give in, never give in. Never, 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 never. In nothing, great or small, large or petty, never give in except to convictions of honor and good sense. Madhlo, it's our third. Ich glaube, შეიძლება რა აქედან რომ მომმართოთ. დღეს განსაკუთრებული დღეა, უნდა გადმოგცეთ დიპლომები. ამდენად ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლებოდა ჩვენ გვევარაუდა, ეს არის სწავლის დასრულება და დიპლომების გადაცემა. ამიტომ უნდა მოვიღოთ დღევანდელი დღე და ნება მიგოცეთ ნივესალმო
მოგესალმოთ თქვენ და მივესალმო დღევანდელ სტუმრებს. ჩემი გამოსვლა მინდა დავიწყო იმის საპირისპირო განცხადებით, რასაც გეუბნებოდით გასულ წლებში, რომლის თანახმად მთავარია სწავლა. ამჟამად მინდა გითხრათ, რომ მთავარი და უმთავრესია ამჟამად თქვენთვის მიღებული ცოდნის გამოყენება. ცოდნა და ცოდნის გამოყენება არის განათლების ორი შემადგენელი მთავარი ნაწილი. მეეჭვია მდებარება, რომ თქვენ დასაქმების თვალსაზრისით არანაირი პრობლემა არ გექნებათ, მაგრამ მინდა რომ ჩვენ დავისახოთ უფრო მნიშვნელოვანი, უფრო სერიოზული მიზანი. თქვენ გაქვთ სათანადო უნარჩვევები, ანტრეპრენიორული უნარჩვევები, რომელშიც დაგეხმარათ თავისუფალი უნივერსიტეტი და გამოცდილების მიღების შემდეგ მე იმედი მაქვს და ვფიქრობ, რომ ბევრი მათგანი თქვენგან გახდება დამსაქმებელი და წარმატებული, როგორც ის მიერ დაფუძნებული კომპანიის და ორგანიზაციის ხელმძღვანელი. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ თავისუფალი უნივერსიტეტი, რომელიც შედგება რამდენიმე კომპონენტისგან, უწინარეს ყოვლისა თქვენ სტუდენტობა მოიაზრებით, პროფესორ მასწავლებლები, ადმინისტრაცია და ამასთანავე უნდა აღნიშნო ცოდნის ფონდი, რომელიც უნივერსიტეტს თქვენ ძალიან დიდ დახმარებას გიწევთ. ეს რგოლები ჩვენი უნივერსიტეტისა შეთანხმებულად, გამართულად მუშაობს და შეთანხმებულობის ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ ის, რომ ჩვენ ყოველთვის მუდამ თქვენ გეუბნებით სიმართლეს. აქედან გამომდინარე, ჩვენი სასწავლო პროცესი არის აგებული ისე, რომ ურთიერთობა პროფესორსა და სტუდენტს შორის არის განსაკუთრებული, მეგობრული და ამავე დროს ზვარი ნებისმიერ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არსებობს. მაგრამ მე შევადარებდი თქვენს ურთიერთობას თქვენს მასწავლებლებთან, აი თქვენ სამე ლამაზ ბუნებაში რომ მოხდეთ, ლამაზ ბუნებაში, დღეში და უშუალოდ მთაში, და თქვენ ყველანი ერთი ხართ, ერთნაირად აღიქვამთ არს ბუნებისას და მისი ლამაზეს, მაგრამ თქვენში არის ერთი, რომელმაც იცის გზა. აი ეს ერთი არის მასწავლებელი. ამდენად მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადოთ თქვენს მასწავლებლებს, პროფესორ მასწავლებლებს და ამავე დროს მინდა გავიხსენო, ვინ იყავით თქვენ, როდესაც მოხვედით 4 წლის წინ უნივერსიტეტში. თქვენ გაიმარჯვეთ კონკურსში და ისე მოხვედით უნივერსიტეტში. მაგრამ თქვენ კარგი მასწავლებელი ყავდათ და ისინი თქვენ შეკითხებზე სწორ პასუხებს გაძლევდნენ სკოლაში სწავლის პერიოდში. ჩვენ გასწავლეთ, რომ სწორი პასუხები თქვენ თვითონ უნდა იპოვოთ, თქვენ თვითონ უნდა მოძებნოთ. ამდენად ჩვენ გივიძგეთ თქვენ კვლევაციებისაკენ. ხოლო კვლევაცება ყოველთვის ბადებს სიახლებს, ინოვაციას, ხოლო ინოვაცია გაქცევთ ლიდერებად. აი ეს იყო და არის ჩვენი მიზანი. ამავე დროს კიდევ გითხრათ, რომ ჩვენ ერთად შევქმენით ადმინისტრაცია, პროფესორ მასწავლებლებმა და სტუდენტებმა განათლების პროდუქტი, რომელსაც ჰქვია თავისუფალი უნივერსიტეტის განათლება. ამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ თქვენ ხართ ასეთი კარგი ხელმძღვანელები, მასწავლებლები და გაქვთ ასეთი კარგი ურთიერთობები. დამოკიდებულებას ჩვენსას მე დავარქმევდი და გამოვხატავდი ორი ძალიან მარტივი ფორმულით: მე და შენ, და არა მე და ის. ვინაიდან დამოკიდებულება მე და ის არის ადამიანის გარე სამყაროსთან ურთიერთობის ავტომატური რეჟიმი, ხოლო ურთიერთობა მე და შენ გულისხმობს დიალოგს. ჩვენ ვართ დიალოგის რეჟიმში, ვიყავით დიალოგის რეჟიმში და ჩვენ გავაგრძელებთ ასეთ ურთიერთობას. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ იქნებით წარმატებულები. რა თქმა უნდა, მომავალი ექსპერტები ხართ და დრო სჭირდება და გამოცდილება, ყველაფერს ამას უნდა გითხრათ, რომ შეცდომებსაც დავუშვებთ, მაგრამ შეცდომებმა არ უნდა დაგავრცელოთ და შეგაშინოთ. მთავარია, შეცდომები არ გაიმეორებთ. გავიხსენებ ნილს ბორის განმარტებას ექსპერტისას. ნილს ბორი ამბობდა, გენიალური ფიზიკოსი,
ექსპერტი არის ადამიანი, რომელსაც დაშვებული აქვს ყველა შესაძლებელი შეცდომა ვიწრო სფეროში. ასე რომ შეცდომა არ არის, ერთ-ერთი განსაზღვრება არა, შეცდომა არ არის ტრაგედია. შეცდომა უნდა გამოასწოროთ და ის არ უნდა გაიმეოროთ. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ და განსაკუთრებით მინდა მიმართოთ თქვენს მშობლებს, რომელმაც გამოგიცხადეს თანადგომა და დღევანდელი დღით ისინი ისეთი ბედნიერები არიან, როგორიც დღეს ხართ თქვენს. ისურვებს წარმატებებს და ვისურვებდი და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ უნდა ვიქნებით სამართლიანები და თავისუფლები. შესაბამისად, წარმატებულები. მადლობთ. ახლა ვიწყებთ დიპლომების გადაცემას და ვიწყებთ სამართლის კურსით, როგორც მოგახსენეთ თავში, წელს ჩვენ გვაქვს პირველი გამოშვება სამართლის კურსით. ვთქვენ ნათია ხანთაძეს, სამართლის კურსის დეკანს, მოგმართოთ თქვენ და მე უკვე დავიწყებთ. მოგესალმებით, ეს არის ჩვენი უნივერსიტეტისთვის განსაკუთრებული სიმბოლური დღე და არა მხოლოდ სამართლის სკოლის სტუდენტებისთვის. დღეს არის დღე, როდესაც ჩვენ დიპლომებს გადავცემთ თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებს. სტუდენტებს, რომლებიც როდესაც პროგრამაში მივიდეთ, პროგრამას ეწერათ თავისუფალი უნივერსიტეტის პროგრამა. ასეთი პროგრამა პირველი იყო სამართლის სკოლის პროგრამა, რომელიც ბევრმა ადამიანმა ერთად შექმნით და იყო ექსპერიმენტი. ამ ექსპერიმენტმა ჩემი აზრით ძალიან გაამართლა, მაგრამ ეს ექსპერიმენტი არ ჩატარდებოდა ამ უნივერსიტეტს, რომ აყავდეს დამფუძნებლად კახა ბენდუკიძე. იმიტომ რომ ექსპერიმენტი ჩემ პანაშვილზე მოძრაობდა. ბული დატირებაც არის. რატომ? იმიტომ რომ ექსპერიმენტი ყოველთვის გულისხმობს დამკვიდრებული ქცევის წესებისაგან გადახვევას. ექსპერიმენტი ყოველთვის გულისხმობს ახალი გზის გაკვალვას. ამ შემთხვევაში სამართლის პროგრამაზე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ცადეთ შეგვეძნა პროგრამა, რომელსაც იურისტებს ასწავლიან, რომ სამართალი და სამართლის სისტემა არის შექმნილი ადამიანებისათვის. და სამართლის სისტემის ცენტრში დგას ინდივიდი და არა სახელმწიფო. აქამდე ყველა იურიდიულ პროგრამაში ასწავლიდნენ, რომ სამართლის ცენტრი არის სახელმწიფო. მე პატივი მოხდა, რომ ყოფილიყავი პირველი დეკანი ამ სამართლის სკოლის, როგორც ვიყურებთ, ძალიან ახალგაზრდა ვარ. ხშირად ჩემ სტუდენტებთან ერთად რო დგავარ, მეკითხებიან, რომელ კურსზე ვსწავლობ. და ალბათ მოდეს მე მომიწია, რომ დავწერო ჩემი ცხოვრების შესახებ რაიმე, ასე დავწერო, რომ ერთხელ ვიბადები და მე ერთხელ მომიწია, რომ შემეკითხა თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის პროგრამა. ეს პროგრამა წარმატებული გამოვიდა. დაამსხვილოთ ვარვიტი, რომ ჩემი სტუდენტები კიდე შეძლებს. რო დამთავრდება ცერემონიალი შემდეგვიდი რომ ერთად. სამართლის სკოლის პროგრამაში ჩვენ რეალურად მოახერხეთ, რომ საერთო, რომ გაგვეზიარებინა ერთმანეთის გამოცდილება და საერთო ხედვა თქვენთვის. და ეს პროგრამა არ შექმნილა ჩემს მიერ და არ განხორციელებულა ჩემს მიერ. ეს პროგრამა არის ერთობლივი საქმიანობის შედეგი. და როგორც ყველაფერი, თავიდან მახსენდება, რომ როდესაც თავისუფალი უნივერსიტეტის წესდებას ვწერდით, ვფიქრობდით, რა უნდა ჩაგვეწერა მიზნად. და ყველა შევთანხმდით იმაზე, რომ ჩვენი მიზანი, როდესაც ამას ვწერდით, იყო კარგი საქმის გაკეთება. მე მგონი, რომ ნაწილობრივ მოვახერხეთ, მაგრამ მოვახერხეთ იმიტომ, რომ ამ დარბაზში შეხედათ თქვენ და მოვახერხეთ იმიტომ, რომ ყავდა ძალიან ბევრი თანამოაზრე. და ნება მომეწონდეს გიხდით, რომ გაგრძელდება ცოტა უფრო დიდი ხანი ეს ცერემონიალი, მაგრამ მინდა, რომ ყველას მადლობა გადავხადო.
სამართლის სკოლისთვის ეს ადამიანები იყვნენ. დავიცულა ქოლიძე კოტე ვარძელაშვილი, დავით ზედელაშვილი, არჩილ გიორგაძე ეკაუნიანი, თათული დოლიძე, დავით კაპანაძე, გიორგი სვანაძე, ქეთი კობაქიძე, ლევან ჯანაშია, ქეთი ჩომახაშვილი, ეკა ლუთაციძე და ჩვენი ახალი კოლეგები, როგორც ძალიან გირშელ ზემიაური, გიორგი ბედია, ანდრო გიგაური, იაკო ხვიჩია, თამარ თომაშვილი. ჩვენი სკოლა დღეს, როდესაც გადმოგცემთ დიპლომებს, გამოჩნდება იმით, რომ 17 კურსდამთავრებულს დააჯილდოვებს. ამ 4 წლის განმავლობაში თითოეული თქვენგან ის მე მგონი თქვენ მშობლებმაც არ იცოდნენ ისეთი რაღაცები ვიცოდი ამ 4 წლის განმავლობაში თქვენ შესახებ. მახსოვს მაგალითად თამარ ქუჩაკიძემ როგორ იტირა პირველ პროცესზე, ისევე როგორც მახსოვს შარშანლიდან დაწყებული ყოველი გასაუბრების შემდეგ როგორ მირეკავდით და მეუბნებოდით, რომ სამსაკურში აგიყვანეს. სათითაოდ ყველა. ძალიან მიხარია, რომ 17-ზე მახსოვს ის, ანუ ყველა როდის ხარ სამსაკურში აგიყვანეთ. ნაწილი უკვე წამოხვედით, მოასწარით, რომ წამოსული ყავით სამსაკურიდან და ახალი სამსაკურის ძიება დაიწყეთ. დღეს, როცა თქვენ მიყურებთ, ეს 4 წელი მგონია, რომ ძალიან სწრაფად გავიდა. და ვიცი, რომ ჩვენი მიზანი უნივერსიტეტის, რომ თავისუფალი და ამავე დროს პასუხისმგებლობის გრძნობით სავსე კურსდამთავრებულები ყოლოდა, შევასრულეთ. ძალიან დიდი მადლობა ამ 4 წლისთვის და მე ვიცი, რომ როდესაც ჩემ სტუდენტებს მომავალში შევხვდები, ეს სტუდენტები იქნებიან მომავალი მოსამართლეები, ადვოკატები, შეიძლება რომელიღაც კორპორაციაში, არ ვიცი, რუანდაში ან ჰონგ-კონგში იყვნენ მთავარი იურისტები, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ მე და მათ, ჩვენ ყველას გვექნება საერთო ფასეულობა და ეს ფასეულობა არის ინდივიდის თავისუფლება. დიდი მადლობა. Мария Патальце. Нино Сарая.
ბადრი შენგელია. Нино Цатрова.
ჩვენ. Нино Бучокури. Тинатин Габелая. Леван Гуилава. Ради Гугунава. Дурсуни Махарадзе. Таман Мезришвили.
Георги Поповраде. Thank you.
გამარჯობა. და ყოველთვის ორი სამაგისტრო პროგრამის MBA და MBA ოპერაციების მენეჯმენტში ორივე კურსს დამთავრებული აქვს. ჩემს მაგისტრებს უარეცხინოთ, მართაც მიგულოცა. და ძალიან დიდ წარმატებებს ვუსურვებ. პირველ რიგში პროფესიულ საქმიანობაში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე სტატუსით, ასე ვთქვათ, ეს უნდა მივულოცო და მე უკვე პირად ცხოვრებაში გილოცავ და გისურვებ წარმატებებს. თანხა ბარტაია. Thank you.
კიდევ უფრო დაწყვილდი ჩვენ სწორ ახჩევანში, იმიტომ რომ ex-oriented lux აღმოსავლეთიდან ამოდის მზე. მიუხედავად ბევრი მცდელობისა და დაგვაჭერებული ჩრდილოეთიდან ამოდის, არ არის საკმაოდ ესე და ამაში თქვენს დამარცხებით ამ 4 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ თქვენი CGU-ით, სიმარობით და ძალიან ბევრი, ბევრი დადებითი მოხდით, შეძლებით რომ საწუხაროდ კორეელებს და სპარსელებს ახავს ამ გამოშვებაში წელს, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად იქნება და უი, მანჩო, უკაცრავ. და მინდა გისურვოთ წინსვლა. მინდა გისურვოთ წინსვლა და ერთ პარსულ სიტყვას შემოგაშვებთ. ფინჯანს გისურვოთ. ეხლა რა შეშე ფინჯანი, ხო? ფინანსებს და ჯანმრთელობას. იყავს ძალიან კარგად და ყველაფერი Георгий Шаландерис.
ჩვენ. Надія Тодолашвили. Надія, ми це дядський грант Сабакалавр програми Бірго, була передана Павла. Сама тілі школаші стало до університету, чи шенде Гердровула. Гердровула. Могли феномен. Я повинен, я повинен, я повинен, чи мурить сайт, чи я дам на тебе. Георгій Тодолашвили. ცოტა უკანდა იყო და შენც თქო. სრულიად შემთხვევით ვარ აქ და სცენაზე გამოდივარ. უშინ გაიმართა სამართლის სკოლის მიერება, რაც სამართლის სკოლის სტუდენტების სახელით გამოვედი სიტყვები. შემდეგ კი ვატარე ჯავამეთ, რატომაც ხვალ, რატომაც არა, იქნებ ხვალაც გამოხვიდა. და დღეს აქვა. უშინ 16 ადამიანის სახელით ვაპარაკობ. დღეს კი 130 სახელით უნდა ვისაუბრო. შესამართად 130 ერთ მეტად ნერვი. არ ვიცი რამდენად ხვალ ადამიანთანხმება ამაში. რასაც შეწყვეტს, მაგრამ იმედია, ბევრი თქვენთანგანი ამოიცნობს იმ განცდებს, რაც ჩვენ ყველას ერთად გვაერთიანებს. ჩვენ ყველა განსხვავებული ადამიანები ვართ. ბევრი თქვენგანი ექსელთან მეგობრობს, ბევრი კიდე საერთო იმენაზე ლაპარაკობს მე რომელიც არ მესმის და ჩემთვის ჩინურია. ამ სიტყვას პირდაპირ და გადაანაწილებს. მაგრამ ჩვენ ყველას ერთი რამ გვაერთიანებს. ერთი პატარა უნივერსიტეტი. უნივერსიტეტი, რომელიც ნანალა გაიზარდა. გაიზარდა და შემდეგ წელს უფრო დიდი იქნა. ჩვენ იძალაკი სწორედ იმაშია, რომ ჩვენ ყველანი წარმატებული ვიქნებით განსხვავებულ სფეროებში. ახლა მახსენდება ბიზნესის კურსად უკვე კურსდამთავრებულები მეორე, მესამე კურსზე კაფეტერიაში, რასაც მოვიდნენ სერიოზული სახეებით, მრავალი წლის გამოცდილების მქონე ბიზნესმენები, მე კითხავდნენ მე, მრავალი წლის ექსპერტს, საჭიროება თუ არა მოგეთ სამაკლერო ორგანიზაცია ლიცენზიას, მეც სერიოზული გამომეტყველებით უსნიდი მათ რისკებს. რეალურად ეს გავდა რაღაც თამაშს პატარები, რომ დიდები მოირგიანონ რაღაც როლებს. მაგრამ რეალურად მე ასე მეცხება ჩვენი მომავალიც. მომავალი, როდესაც ჩვენ ყველანი ერთად ვითანამშრომლებთ. და მე ვიამაყე, როცა რომელიმე სფეროში გამოვა ერთ-ერთი თქვენგანი და მე ვიტყვი, რომ
ის ჩემი კურსები იყო. ჩვენ ერთად ვაკეთებდით სოციოლოგიის პროექტს. ფიქრობდი რომ მინდოდა რომ ერთ სიტყვაში ჩავნედია. და ამიცნა როგორია ეს უნივერსიტეტი. რა ხასიათებს მას ყველაზე მეტად. თუმცა ალბათ თავისუფალ უნივერსიტეტში ყველაზე გამორჩეულია ჩანსახი გარემო. ჩანსახ გარემოში მხოლოდ იმას არ გულისხმობ. ნუსუბიძის მწვერვალებზე. ჯანგვადი პერული რომ არის. არ ეს არის თავი. თავარია ის ყოველდღიური კამათი, ჩხუბი, სიცილი და ერთმანეთის დახმარება გვიან ამამდე, რაც ჩვენ ერთად გადავიტანეთ. ხოლო თავისუფალ უნივერსიტეტში შეიძლება მოდიოდეთ ერევანში, გეკიროს ლეპტოპი, გეკიროს სიგნები, დაცვისგან მალავდე ყავას და ამავდროულად მოდიოდეთ შენწინ მანქანა რობოტი. ხოლო თავისუფალ უნივერსიტეტში შეიძლება შესვენების დროსაც კი ლექტორები, სტუდენტები და ადმინისტრაცია ერთმანეთს ხოცავდნენ აბორტის საკითხზე. კონსერვატიული ლიბერალური. ხოლო თავისუფალ უნივერსიტეტში შეიძლება მოხვდეთ 2011 წლამდე, ისე დარჩა რომ ვერ მიხვდეთ რა როგორ გავიქნა. ხოლო თავისუფალ უნივერსიტეტის მეილზე ბატონ კახაბენდოგილისას და ჩვენც შეიძლება მოგვიდეს ერთნაირი მესიჯი, რომ იყედება ბოდასი. ან აგარ ნახმარია იყო. თუმცა უნივერსიტეტის მთავარი ღირსება მართლა ჩვენ ვართ. ის ადამიანები, რომლებიც ახმარდებით. და ის ადამიანები, რომლებიც უნდა ფიქრობდნენ, თუ როგორ დაეხადათ უნივერსიტეტი უკვე საინტერესო და უფრო ნაყოფიერი. მეღიმებოდა, როცა ყოველი ახალი ნაკადის მოსვლისას პირველ კურსელებისგან ერთი და იგივე ტექსტი მოსვლა. რა თქვით ეს ანთროპოლოგია, ან ეს ბიოლოგია. ბიოლოგია თქვენ უნდა გამოვიდეთ. იმედით კი იმიტომ მეღიმებოდა, რომ მე ამ კითხვაზე პასუხი უკვე ვიცოდი. ამ კითხვაზე პასუხი ისეთი. რომ ბიზნესის სკოლის კურს დამთავრებულები უფრო მეტნი არიან ვიდრე უბრალოდ ბუღალტერები. რომ სამართლის სკოლის კურს დამთავრებულები უფრო მეტნი არიან ვიდრე ჩვეულებრივი ნოტარიუსები. და რომ აზია აფრიკის სტუდენტებს უფრო მეტი პერსპექტივა აქვს ვიდრე მოსწავლეების რეპეტიტორებს. თუმცა ამ უკანასკნელს მე პატივისცემ და არაფერი საწინააღმდეგო არ მოგვიჩნდება. მე მჯერა რომ ჩვენ ვიქნებით განათლებული ადამიანები, რომელსაც შეუძლია საკითხის კრიტიკულად შეფასება, მათ შეიძლება დაშვა კითხვა რა არის. ეს უნივერსიტეტი ნამდვილად იყო ჩვენთვის რეგულატორთა სისტემა, დიახი რეგულატორი. არაც მშობა მინერატოზე თვითონ საჭიროს სახელმწიფო ჩარევას ეკონომიკაში. ამ მიუჭერთ ხარს მარიხონას დეკრიმინალიზაციას. მე მგონია რომ ჩვენ ჩამოყალიბდით ერთ საერთო რეგულატორზე. ჩვენ ყველას გვინდა რომ თავისუფალ ღია საზოგადოებაში ვიცხოვროთ, სადაც რაც შეიძლება მეტ ადამიანს ეკნება საშუალება აიხსნიან სისტემები. პირველ კურსზე აქ ადამიანს მეტი გაგვაცნეს. ადამ სვეტი ამბობდა რომ ყველა ადამიანი რომელიც კერძო ინტერესით მოქმედებს ამავდროულად ის საზოგადო სიგანას. ნუ ფადეგარი ხოსტო მაგრამ ამას გულის მომაკვდა. რა თქმა უნდა ჩვენი პირველი ინტერესი ჩვენი და ჩვენი ახლობლების კეთილდღეობა. მაგრამ ჩვენი წარმატება, ჩვენი ყოველი გამარჯვება. ჩვენ ხელს შევწყობთ საერთო კეთილდღეობას. და საერთოდ მნიშვნელოვანი. დღეს ჩვენ დავწერთ უნივერსიტეტს. მაგრამ დღეს უფრო მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს საშუალება ცოდნა თავიდან უნივერსიტეტში კედლებს გარეთ. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ გზაზე გვეხმარებოდა და ყველა თქვენგანს, რადგან სწორედ ერთმანეთისგან ვისწავლეთ ყველაზე მეტი. რამდენიმე დღის წინ Facebook-ზე სურათი ვნახე, რომელზეც სამყარო იყო აღწერილი. დედამიწა მზის სისტემაში, მზის სისტემა ირმის ნახტომში და გალაქტიკები კიდევ უფრო დიდ სისტემებში. ამ დროს ყველა ადამიანს ალბათ ერთი და იგივე განცდაა ეუფლება, რომ სამყაროში არის ფუტერზე კიდევ უფრო პატარა უმნიშვნელო ნაწილაკი. მაგრამ ყოველ ადამიანს შეუძლია თავისი არსებობა მნიშვნელოვანი გახადოს. მე ყოველი ჩანგანისთვის ვისურვებდი ეს მნიშვნელობა მანდებელობას. დიდი მადლობა. ჩვენ თავისუფალი ხართ, ჩვენ გამოვიდეთ.